სამცხე-ჯავახეთში ფსიქოტროპული წამლების გაცემა სამთვეზე მეტია შეზღუდულია და შესაძლებელია წამლების გაცემა ხვალ განახლდეს. ნახოთ სიუჟეტი. სამთვეზე მეტი იყო. მე პირადად მყავს ორი შვილი, მათი მეშვეობით და მათი მეგობრების მეშვეობით ჩადიოდნენ თბილისში. Да фактиурат нахевар тфилизе метинс молачirdebodat rom ai es tsamali eqidat psikhotropuli tsamali ჩვენი რესპონდენტი ლია ბედნიარსკი მეუღლესთვის ფსიქოტროპული წამლების შესაძენად უკვე მეოთხე თვეა დედაქალაქში დადის. სამცხე-ჯავახეთში პრეპარატების გაცემა სექტემბრის შემდეგ შეზღუდულია, თუმცა ხვალიდან ვითარება შესაძლებელია შეიცვალოს, რადგანაც რეგიონში შესაბამისი ლიცენზიის მქონე ფარმაცევტი უკვე არის. მე შეზღუდვებით დაიწყო ამ წამლის გაცემა. ან ფაქტიურად იმდენმა მიაკითხა მწვანე ბარათის გარეშე იყიდებოდა. მაგრამ ხელმისაწვდომი ფასებიც არ იყო. ფაქტიურად გვიჯდებოდა ძალიან ბევრი. ხანდახან ისეც ხდებოდა, რომ ტრანსპორტითაც მივდიოდით და ძალიან გაგვიჭირდა. ინფორმაციას გვიდასტურებენ ავერსის სააფთიაქო ქსელის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში. სწორედ ეს არის ის ერთადერთი აფთიაქი, რომელიც სამცხე-ჯავახეთის 500-ზე მეტ ბენეფიციარს ამ მომსახურეობას უწევდა. ექიმის მიერ გამოწერილი ფსიქოტროპული წამლების შეძენაში შექმნილი დაბრკოლება თვეების განმავლობაში დაახლოებით 500-ზე მეტ პაციენტს შეექმნა. პრობლემას ჩვენი რედაქცია თვეების განმავლობაში აშუქებდა და მის თაობაზე არაერთ უწყებასთან ჰქონდა კომუნიკაცია. მათ შორის საქმის კურსში იყო სამცხის მაჟორიტარი დეპუტატი ანტონ ობოლაშვილი და პრემიერის ურწმუნებული ბესი კამირანაშვილი, რომელმაც საკითხის შესახებ ჩვენგან გაიგო. Когда коммуникация авторская. Да, ан лаверсапс მეორე აფთიაქიც ახალციხეში. ეს არის ავტორიზებული აფთიაქი და შესაბამისად მოხდება ამ აფთიაქიდან ფსიქოტროპული მედიკამენტების გაყიდვა. ჩამოდის ფარმაცევტი, რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში იქნება ახალციხეში და მისი კონტროლის ქვეშ იქნება ამ მედიკამენტების გაცემა. რეგიონში მედიკამენტების გაცემის სამთვიანი წყვეტა შესაბამისი ლიცენზიის მქონე ფარმაცევტის არ ყოლამ გამოიწვია.